ადრი პატარკაც უშუალო მითხრა რომ რაღაცა ეს აი თამარ დეკანოსი ძის გარდაცვლილი ადამიანის მოწმეთ მოყვანას გავს ძალიან და ერთიც მინდა ვთქვა რომ უბრალოდ მე არ გავეკუთვნები იმ ადამიანების კატეგორიას რომლებიც თავიანთი ოჯახის ღირსებით ვაჭრობენ უბრალოდ არ გამეკუთვნები ეხლა რა შეეხება ფოტო მასალებს და ვიდეო მასალებს რომელიც გავრცელდა ეს მასალები მე გამოძიების პირველ ეტაპზე ნანახი არ მქონდა ერთადერთი ფოტო რომელიც მოხვდა იმ მასალებში იყო აი სადაც ფუჩი აქვს გადმოწეული და ჩანდა სისხლჩაქცევა ეს ფოტო მე რომ შემხვდა მე მივედი და ადეშოს უთხარი რომ ესეთი ფოტო არსებობს მეთქი და აი ესეთი დაზიანება არსებობს თქო ადეშულმა მითხა აბა მოიტანეთ ფოტოებიო მოიტანეს ფოტოები და ეს ფოტო იქ აღარ იყო აი მითხარით ახლა რა უნდა მექნა მე რა შეეხება განსაჯაროებას მასალების გამოძიება არ არის დამთავრებული მე არანაირი მოთხოვნა რომ განსაჯაროება არ ყოფილიყო არ მითხოვი არავისთვის იმიტომ რომ ბუნებრივად სანამ გამოძიება არ დამთავრდება ეს მასალები ვერ განსაჯაროვდება სხვადასხვა მიზეზების გამო მათ შორის პირველ ყოვლისა გამოძიების ინტერესების გამო